მოგესალმებით ყველას, ვიწყებთ ფესახის წესების შესწავლას. სიმან თავ ხავდეთ, ამირად ვიდუი ბენისან. შვალიმ ბეილხოთ ფესახ კოდემ ლეფესახ შლოშიმ იომ. იწყებენო შეკითხების დასმასო ფესახთან დაკავშირებითო ერთი თვითადრეო ფესახამდეო. ולם אין זה חיוב גמור, מגרם אסר הריסו, ושגי בלדה בולה באו. ומותר לכל תלמיד חכם להמשיך בלימודו במקום שליבו חפץ, השעוד להפל תלמיד חכם מה גאג זה לוסו, אם תמישה סאולאו, רץ מיסגול סיימו נפסו, תרץ מסור סו. ואין זה אלא להיחשב, שואל כעניין, და ეს დინი საიდან მოდისო, რომ ფესახამდე 30 დღით ადრე იწყებენ დასმას შეკითხების, ესე იგი დაკავშირებული ფესახთან. იქიდან გამომდინარე, რომ ჩაეთვალოს ადამიანს, რომ სვავს კითხვებს თემასთან დაკავშირებით. ანუ ჩვენი თემა რა არის 30 დღით ადრე? ჩვენი თემა არის დაკავშირებული ფესახთან. იმიტომ ფესახი მოგდის და უნდა ვიცოდეთ ყველა წესები, რაც საჭიროა ფესახისთვის. ამიტომ ამგაგებით რომ ესე იგი თემასთან დაკავშირებული შეკითხვები დავსვათ, სვავენ შეკითხვებს დაკავშირებულს ფესახთან. უქმოში ამრო ბეთოსებთა სანჰედრინ ფერეკ ზაინ, როგორც წერია თოსებთაში, მიკოლ მაკომ ამორე ორა ლერაბიმ ო ანოთნიმ შიურიმ უმარბიციმ თორა ლიქალაშე, მაგრამ ის ხალხი, ვინც ავრცელებს თორას, ვინც ატარებს გაკვეთილებს საჯამაათოთ, ან ვინც არიან ჯამაათის სულიერი ხელმძღვანელები, ცრიხიმ ლილმოდ ველაზორ ალ ალახოთ ელუ, ვალდებულები არიან, რომ ესეთმა ხალხმა შეისწავლონ ესე იგი ფესახის წესები, ფესახის წინ, ულიოდ ბაკიმ ბელხოთ ელუ და იყვნენ ესე იგი მზად და იცოდნენ კარგად ეს ყველა წესები დაკავშირებული ფესახთან. ლეაშივ ლეშოელ დავარ აშემ ზო ალახა, რო შეძლონ თუ რომელიმე ადამიანი მივა მათთან და დაუსვავს შეკითხვას, ასე სწორი პასუხი. ულეოდი ალაემ ეთადერე ხელეხუბა, და რო შეატყობინონ მათ რომელი გზით უნდა იარონ, ვეთ ამასე აშერი ასუნ, და ის მოქმედება რაც მათ უნდა გააკეთონ. მაგალითად ბედინე აგალა, როგორ უნდა გაკეთდეს აგალა, ჭურჭლის გაქაშრება, ვაფიათ ამაცოთ, ან ვისაც უნდა მაცის გამოცხობა, როგორ უნდა გამოაცხოს მაცა სწორე. უვიურ ხამეც, მაგალითად როგორ უნდა განადგურდეს ხამეცი. შეზეუ აიკარ მა შეცრიხიმ ლიდროშ ლაამ, რო ეს არის მთავარიო, რაც ჯამაათის სულიერმა ხელმძღვანელმა უნდა მოუყვეს ჯამაათს. ולכל הדברות בימי החגים עצמם צריך ללמוד ולדרוש בהלכות פסח בפסח והלכות חג בחג. და გასაგებია რომ თვითონ დღესასწაული როდესაც დადგება, იმ დღესასწაულში ჯამაათის სულიერმა ხელმძღვანელმა უნდა დაილაპარაკოს იმ წესებთან, რომელიც დაკავშირებულია იმ დღესასწაულთან. მაგალითად პესახში პესახთან დაკავშირებული, ან სხვა დღესასწაული თუ არის, სხვა უნდა იდარაშოს და ილაპარაკოს იმ წესებზე, რომელიც დაკავშირებულია იმ დღესასწაულად. ვე ქეთაკანათ მოშე რაბენუ, ეს არის, ეს დაგვიწესა ჩვენ მოშე რაბინუმ, რომ ჯამაათის რაბი თუ ხახამი თუ ხაზანი თუ ის ადამიანი, ვინ ჯამაათს ასწავლის თორას, რომ იმან თავის ჯამაათს 30 დღით ადრე დაუწყოს, ესე იგი დაიწყოს შეასწავლოს იმ დღესასწაულის წესები, რომელიც უნდა დადგეს. შენემარ ვაიდაბერ მოშე ეთ მოადე ადონაი ელ ბენე ისრაელ, საიდან სწავლობთ ამას? მოყავთ პასუხი, რომელიც წერია ვაიდაბერ მოშე ეთ მოადე ადონაი, და მოუყვა მოშემ გამჩენის დღესასწაულები ელ ბენე ისრაელ, ანუ ისრაელის შვილს. ანუ რა იგულისხმება ამ ფასუხში? რომ როდესაც დგებოდა მოყედი, რომელიღაცა კაი დღე, მოშე რაბინუ ელაპარაკებოდა ხალხს იმ წესებზე,
რომელიც დაკავშირებულია იმ დღესასწაულთან. ודבר ביתו מה טוב, და რაჟობიაო რომ ყველაფერი ადამიანმაო გააკეთოსო დროულათო. בכל חודש ניסן אין נופלים על פניהם. תלי ניסנის თვის განმავლობაში არ ვამბობთ, არ ვკითხულობთ ვიდუის. ვეინ ანუ ან არ ვეცემითო სახითო, ვეინ ომრიმ ვიდუი ვეთახანონიმ. და არ ვკითხულობთ ვიდუის და შეწყალებას, ნიფნე შეკოლა ხოდეშუ იმეს იმხალე ისრაელ. რადგანაც მთელი ნისანის თვე ეს ითვლება ისრაელის შვილისთვის სიხარულის თვეთ. ვეთკუფოთ ავარ ჰოვე ვეათით. ანუ რაც მოხდა წარსულში, ამწყოში და მომავალში. כי באחד בניסן עוגן המשכן, רא מוחדה צרסושי פירוול ניסנס, איכו אשנבולי משכני. ושני מסר נשיאי שבטי ישראל הקריבו את קורבנם לחנוכת המזבח במשך 12 יום. דארו צמוק אנס משכני ודבנושי, תורמתי שבטימיס צינם זגולבמה, חובל דרה, וסגי, ყოველ დღე თითოს მოგონდა შეწირულობა ესე იგი ბეთამიგდაში იმის გამო რომ ესე იგი ეს ითვლებოდა ხანუკათ ამიზბეახ ანუ ხანუკათ როგორც მიზბეახის ახალსახლობა ანუ ეს იყო მათთვის დღესასწაული და ყოველ დღე თითო შევეტის წინამძღოლს მოგონდა შესაძლებლობა ის დღესასწაული რომ წამოაყენეს მიშკანი და მხიარულობდნენ, ამიტომ ყოველ დღეს მოქონდა თითო-თითო შეწირულობა და ეს 12 დღის განმავლობაში 12-ვე დღე ითვლება სიმხიარულის დღეთ. როგორც წერია ნასი ეხად რაიომ ერთი წინამძღოლი ყოველ დღე וכל אחד מהנסים היה עושה יום טוב ביום הקריבו לחנוכת המזבח და ყოველი წინამძღოლი იმ დღეს რომელ დღესაც მოქონდა შეწირულობა მიზბიახის ახალსახლობის ესე იგი ხიარულობის აღსანიშნავად იმისთვის ის დღე ითვლებოდა იომ ტოვ, კაი დღეთ. ולמחרת שהוא יום י"ג בניסן היה יום איסרו חג שלהם. და შემდეგი დღე 12 დღის მერე ესე იგი 13 დღე რომელიცაც ნაწილობრივ ესე იგი ითვლება როგორც მათთვის ითვლებოდა როგორც ისრუხაგი, ანუ ნაწილობრივ კაი დღე. ბეიום יודלת בניסן הו ערב פסח და 14 ნისანი ეს არის פסחის შემოვალი. ויחל מכן שבעת ימי הפסח, מגיס מרה מודיס פסחי 7 დღე. და ეს 7 დღე რა არის? ימים טובים ומקראי קודש, ეს 7 დღე ითვლება კაი დღეებად. ויום כ"ב בניסן, 22 ניסני, הוא איסרו חג של הפסח. ეს არის פסחის შემდეგი დღე, როდესაც פסחი დამთავრდა და ისიც ნაწილობრივ ითვლება როგორც კაი დღე. ובניין בית המקדש השלישי, და რაც შეეხება, გამჩენ მას სულ მალე მოგვასროს, მესამე בית המקדשის აშენებას, שיבנה במהרה בימינו, გამჩენ მას მოგვასროს, რომ ჩვენ დღეებში აშენებული იყოს, יהיה ביום טוב של פסח. יקנבאו פסחיס קאי דגשיו. כי בניסן יגלו וניסן עתידים להיגאל. סריה רו ניסן שיקמנו ישראל ישולביו דחסנילביו და შემდეგ שיצו გამჩენიო דחסנס გამოგზავნის ישראל ישולסו ניסניס תוושיו. როგორც წერია ციგში מיחס ציגში כיום צאתך מארץ מצרים ארנו נפלאות. რო გამჩენი პირდება ისრაელის შვილს, რომ როდესაც ბოლო დახსნა იქნება, გამჩენმა სულ მალე დაგვამადლიანოს, გამჩენი დაანახებს იგი ისეთივე სასწაულებს, როგორიც დაანახა გამჩენმა მაშინ, როდესაც გამოვიდნენ ისრაელის შვილები ეგვიპტიდან. וחנוכת בית המקדש שהיה נמשך שבעת ימים תתקיים לאחר הפסח. და მესამე בית המקדש ירוע שנדבה, რომელიც გაგრძელდება რო აშენდება მესამე בית המקדשი უნდა გავაკეთოთ ხანუკად בית המקדש ანუ ესე იგი ნავასელია რუსულად ამბობენ ქართულად ახალსახლობა בית המקדשის
שתהיה נמשכת שבעת ימים, רומליץ גגזל דבא שביד ידרה, תתקיים לאחר הפסח, דייס כל הפרי מוכתבה ופסח יסמרו, כי אין מערבין שמחה בשמחה, דקידי ארתי גווה כסתי צסי, וארשי לבא ארתי שמחי ארולה, שאוריו מאורי שמחי ארולה סתן. נמצא שכל ימי חודש ניסן, מקודשים לימי שמחה וססון לישראל. עקדן הגמוד ישרו, תהלי ניסן יסטווה, אריס צמין דטווה, ישראל ישול יסטוויס. לכן אין ראוי לומר וידוי ותחנונים ונפילת עדיין, האפיים בימים אלו. המיתום הרריו, סוריורו, אנדרס, צאווי גדחות, וידוי דה נפילת האפיים. מנהג טוב הוא לקרוא בכל יום, החל מראש חודש ניסן, פרשת הנשיא של אותו יום. ארגי מנהגי אריסו, רו ראש חודש עידן, דצחבולי, חובל דחה, צאווי כתחות נצחתי, רומל סצקויה, פרשת הנשיא, נסגי, פרשת הנשיא של אותו יום, אנו, חובטקוית תאווידן רוח, עובל דרה, רודסה צעמות גאו, צעמות כנסודה בנושי משכני, עובל דרה תיתו שבטיס, צינם דרוס מוקונדה שצירו לו בה. ארגי הריסרות, רמנדל דרס עצמי, מיוחדה אותי מסערו משכני הרגווק, צעווי כתחות עובל דריורת, תורמת ידריס גן מעולו בשי, תוך עובל דרה, רומלי שבטיס צינם דרוס, רע שצירו לו בה מוקונדה. ויום י' ג' ניסן קוראים מתחילת פרשת בעלותך, דמצמת אדרס, ניסן ניסמצמת אדרס, יתחו לו בנו פרשת בעלותך, פרשת בעלותך סו, סיתכוי במדה, כן עשה את המנורה, סד הצריה, כן עשה את המנורה. ויש נוהגים לקרות פסוקים אלו מתוך ספר תורה, בלא ברכה. אריס אסתי מנהגי זוגר תתגילבשי, וישצק ששוע לבדה סונבילי, רו עמאס כתחו לו בנו ספר תורידנו, עבוד ברכיס גרשו. אבל מנהגנו לקרותה מתוך החומש. מגרם צ'ני מנהגי אריסו, רו עמנת ספצוב כתחו לו בתו חומש עידנו. דידי מדלובה. נזכו למצוות לשנים רבות.